ვარდების რევოლუციის ერთ-ერთ წლისთავს, თქვა, რომელსაც დღეს აღვნიშნავთ, გიორგობა დღეს, ძალიან სიმბოლურად ფიქრობ, რომ ეს იყო გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას ისტორიული გამარჯვება ჩვენი საზოგადოების იმ პერიოდის ვითარებაზე, მენტალიტეტზე, კომუნისტურ წარსულზე და იყო ძალიან დიდი შანსი, რომლის და ძალიან დიდი გეგმის განხორციელების საშუალება, რომელიც დაიწყო კიდეც ძალიან დინამიურად იმისათვის, რომ საქართველო გამხდარიყო თანამედროვე, მოდერნისტული ქვეყანა, თავისუფალი კორუფციისგან, ორგანიზებული დანაშაულისგან, მძიმე ეკონომიკური პრობლემებისგან, სიღარიბისგან და ვარდების რევოლუციის შემდეგ სწორედ ძალიან ბევრი წელი მიეძღვნა სწორედ ამ ძირითად მიზანს, ასე რომ ისტორიული დატვირთვა და ისტორიული ფუნქცია ჩემი აზრით ძალიან დიდია ამ თარიღს. მე ვფიქრობ, განსაკუთრებით დასაფასებელია ეს მოვლენები, როცა დღევანდელ ვითარებას ვაანალიზებთ, შეფერხებული რეფორმების, ნელი ეკონომიკური განვითარების, ძალიან ბევრი არასასურველის, რაც ხდება დღეს საქართველოში, როცა ვადარებთ დღევანდელ დღეს და ვარდების რევოლუციის შემდგომ ძალიან დინამიურ რეფორმისტულ პერიოდს, ნამდვილად ხვდებით, რამდენად საჭირო იყო ეს ქვეყნისთვის.